ოქტომბრის დასამართი არჩევნების მეორე ტურისთვის სამშენებლო სუბიექტების წარმომადგენლებს. ამ შემთხვევაში ეს მათ მიიღება ავტომატურად ეს უფლება საარჩევნო. დღეს ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ 2016 წლის 8 ოქტომბრის არჩევნების შედეგები შეაჯამა. საქართველოს პარლამენტის 2016 წლის 8 ოქტომბრის პროპორციული საარჩევნო სისტემით ჩატარებული არჩევნების საბოლოო შედეგების მიხედვით, კანონმდებლობით განსაზღვრული 5%-იანი ბარიერი 3 საარჩევნო სუბიექტმა გადალახა. კერძოდ, ნომერი 5, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა 27.11%, რაც არის 27 მანდატი. ნომერი 8, დავით არხანმოურავი, ირმა ინაშვილი, პატრიოტთა ალიანსი, გაერთიანებული ოპოზიცია 5.01%, რაც არის 6 მანდატი. ნომერი 41, ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო 48.68%, რაც არის 44 მანდატი. საქართველოს პარლამენტის 2016 წლის 8 ოქტომბრის მაჟორიტარული საარჩევნო სისტემით ჩატარებული არჩევნების პირველი ტურის შედეგების მიხედვით, კანონმდებლობით განსაზღვრული 50%-იანი ბარიერი 23 კანდიდატმა გადალახა. 23-ვე მათგანი წარმოდგენილი იყო პოლიტიკური პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს მიერ. კერძოდ, ნომერი 3 მაჟორიტარული საარჩევნო ოლქი ზაზა ხუციშვილი, ნომერ 4 მაჟორიტარული საარჩევნო ოლქი მამუკა მდინარაძე, ნომერ 5 მაჟორიტარული საარჩევნო ოლქი ნინო გოგუაძე, ნომერ 14 მაჟორიტარული საარჩევნო ოლქი გიორგი ვოლსკი, ნომერ 25 მაჟორიტარული საარჩევნო ოლქი ირაკლი შიოლაშვილი, ნომერ 21 მაჟორიტარული საარჩევნო ოლქი სავალან მირზოევი, ნომერ 22 მაჟორიტარული საარჩევნო ოლქი გოდერძი ჩანგსელიანი, ნომერ 23 მაჟორიტარული საარჩევნო ოლქი გოგი მეშველიანი, ნომერ 24 მაჟორიტარული საარჩევნო ოლქი კახაბერ ოქრიაშვილი, ნომერ 35 მაჟორიტარული საარჩევნო ოლქი რუსლან გაჯიევი, ნომერ 38 მაჟორიტარული საარჩევნო ოლქი ზაქარია ქუცნაშვილი, ნომერ 40 მაჟორიტარული საარჩევნო ოლქი გიორგი თოთლაძე, ნომერ 45 მაჟორიტარული საარჩევნო ოლქი გედევან ფოფხაძე, ნომერ 45 მაჟორიტარული საარჩევნო ოლქი ენზელ მკოიანი, ნომერ 49 მაჟორიტარული საარჩევნო ოლქი ელგუჯა გოცირიძე, ნომერ 53 მაჟორიტარული საარჩევნო ოლქი პაატა კვიჟინაძე, ნომერ 54 მაჟორიტარული საარჩევნო ოლქი გრიგოლ ლილუაშვილი, ნომერ 55 მაჟორიტარული საარჩევნო ოლქი გრიგოლ მიქელაძე, ნომერ 57 მაჟორიტარული საარჩევნო ოლქი ცოტნე ზურაბიანი, ნომერ 58 მაჟორიტარული საარჩევნო ოლქი გოჩა ენუქიძე, ნომერ 59 მაჟორიტარული საარჩევნო ოლქი არჩილ თალაკვაძე, ნომერ 62 მაჟორიტარული საარჩევნო ოლქი ოთარ დანელია და ნომერ 73 მაჟორიტარული საარჩევნო ოლქი ანზორ ბოლქვაძე. ასევე დღეს ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ ცნობად მიიღო 8 ოქტომბერს გამართული საკრებულოს შუალედური არჩევნების შედეგები. კერძოდ, თბილისის მუნიციპალიტეტის საკრებულოს წევრად 04-07 ადგილობრივ მაჟორიტარულ საარჩევნო ოლქში არჩეულია ნომერი 41 ქეთევან მამულაშვილი. თბილისის მუნიციპალიტეტის საკრებულოს წევრად 05-10 ადგილობრივ მაჟორიტარულ საარჩევნო ოლქში არჩეულია ნომერი 41 ზურაბი ქადაგიძე. თბილისის მუნიციპალიტეტის საკრებულოს წევრად 10-23 ადგილობრივ მაჟორიტარულ საარჩევნო ოლქში არჩეულია ნომერი 41 გულია გოცირიძე. თვითმართველი თემის წალკის მუნიციპალიტეტის საკრებულოს წევრად 25-23 ბერთა სოფლის ადგილობრივ მაჟორიტარულ საარჩევნო ოლქში არჩეულია ნომერი 41 დავით კვარაცხელია. ჭიათურის მუნიციპალიტეტის საკრებულოს წევრად 56-12 სვირის თემის ადგილობრივ მაჟორიტარულ საარჩევნო ოლქში არჩეულია ნომერი 41 ვახტანგ ცუცქირიძე. თვითმართველი თემის აბაშის მუნიციპალიტეტის საკრებულოს წევრად ნომერი 63-09 1 მაისის თემის ადგილობრივ მაჟორიტარულ საარჩევნო ოლქში არჩეულია ნომერი 41 იაგო თოდუა. თვითმართველი ქალაქის ზუგდიდის მუნიციპალიტეტის საკრებულოს წევრად 67-01-03 ზუგდიდის ქალაქის ადგილობრივ მაჟორიტარულ საარჩევნო ოლქში არჩეულია ნომერი 41 თაზო ფაცაცია.
დღესვე ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ განსაზღვრა მეორე ტურის თარიღები ნომერ 36 და ნომერ 76 მაჟორიტარული საარჩევნო ოლქებისათვის. მეორე ტურები 30 ოქტომბერს გაიმართება. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ თითოეული ოქმი არის საჯარო და ხელმისაწვდომი ნებისმიერი დაინტერესებული მხარისათვის ცენტრალური საარჩევნო კომისიის ვებგვერდზე.